ერთი ბალიში კიდე რომ თავი მაღლა ქონდეს. ნიკუშ, შენსკენ ნიკუშ. სწრაფად რო არ შეცივდეს. აი ის თოკიც გავითვალისწინოთ, ან 1 2 3. გილოცავთ ბატონებო. მოკლედ ჩვენ ახლა ვართ სოფელ ორმეთში, დაზიანებული სახლიდან გამოგვყავს მოხუცი, რომელიც ვერ გადაადგილდება მისით. სამწუხაროდ ვერ მოახერხა სამაშველო სამსახურებმა მოსვლა და ჩვენ მივიღეთ რაღაცა ინდივიდუალური გადაწყვეტილება ოჯახის თანხმობით, რა თქმა უნდა, რომ გაგვეკეთებია იმპროვიზებული ციგა და აი ახლა ამ წუთებში ჩემს უკან მიმდინარეობს ევაკუაციის ოპერაცია, გამოგვყავს 86 წლის ქალბატონი დაზიანებულ სახლში, სადაც იყო ჩამონგრევის რისკები. ჩვენ დავფარავთ ამ სოფელს, ვიქნებით ორმეთში მხოლოდ, დავურიგებთ ყველა საჭირო პროდუქტს და შემდეგ უკვე დავბრუნდებით ლანჩხუთში. ჩვენ შემოგვიერთდნენ ჩვენი მეგობრები ქუთაისიდან, თბილისიდან და ერთობლივი ძალებით მოძრაობთ სხვადასხვა მიმართულებით, საიდანაც ხალხი ითხოვს შველას და სადაც, ასე ვთქვათ, ყველაზე კრიტიკული მონაკვეთებია. გუშინ მაგალითად ვიყავით სოფელ გულიანში, სადაც ხუთი ოჯახი იყო ჩარჩენილი, მათ მივაწოდეთ ასევე საკვები, ბავშვთა კვება, ჰიგიენური საშუალებები, საწვავი. პრინციპში ამ რეჟიმში გვიწევს მუშაობა ფაქტიურად 24 საათიან რეჟიმში. ერთი შევიდეს. ოპერაცია წარმატებით დასრულდა. ლამარაბებოს გადაიყვანენ ახლობლები ბათუმში, სადაც იქნება თბილ და უსაფრთხო გარემოში. მადლობა ყველას, ვინც დღეს ჩვენს გვერდით იდგა.